პირადად ჩემი შვილი დამყავდა ამ დებატების სკოლაში და მასზე შემიძლია მისი მაგალითით ვთქვა, რომ ეს არის არაჩვეულებრივი საქმე, ძალიან დიდი საქმეა ნამდვილად. ადამიანი იწყებს განსაკუთრებული ფორმით აზროვნებას. როდესაც გავიგე, რომ ჩემ შვილმა გადაწყვიტა დებატების სკოლაში მონაწილეობის მიღება, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ წლების წინ მეც დებატების სკოლის მოსწავლე ვიყავი და ჩემთვის ეს განსაკუთრებული ემოციებთან იყო დაკავშირებული. ჩემი შვილის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ გახდა უფრო მეტად თავდაჯერებული და უფრო მეტად ყოჩაღი, რაც მის ყოველდღიურობაში აისახება. ჩემი შვილი გაწევრიანებული იყო დებატების კლუბში და როდესაც უკვე ვნახე, რომ რადიკალურად მოხდა მარიამ ეხა არის 15 წლის, რაღაც ცვლილება აბსოლუტურად სხვა ხმა ქონდა ბავშვს, ეჩვევიან პირველ რიგში რაც ვნახე, ეს იყო თავისუფალი, დამოუკიდებელი აზროვნება და სწორედ ამით ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენ ხელს შევუწყობთ ჩვენ ჯანმრთელ, ჯანსაღ ახალ თაობას, რომელმაც უნდა შექმნან ჩვენი ქვეყნის მომავალი. კვლევა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ და რომელმაც გაზომა დებატების სწავლების გავლენა, არაჩვეულებრივ შედეგებზე გავიდა და ის ყველაფერი, რასაც ახალგაზრდები მუდმივად გვიზიარებდნენ ამ სწავლების შემდგომ, უკვე მეცნიერულად დამტკიცებულია.